გაიმარჯვებათ ჩემო ძვირფასო მაყურებელო, დღეს ძალიან პატარა ვიდეო გამოვა. უნდა ვთქვა, რომ კომენტარებში დამიწერეთ კითხვები, რაც გინდათ, პრობლემა არ არის, დამიწერეთ ჩვეულებრივი კითხვები და ოღონდ ძალიან პირადული არა. დამიწერეთ კითხვები და გადავწყვიტე რომ გადავიღო ვიდეო კითხვებზე პასუხი. ოღონდ დამიწერეთ კითხვები, გთხოვთ, რომ მეც გადავიღო კითხვებზე პასუხი და შეიძლება კარგი გამომივიდეს. არც მე ვიცი კარგად. ამიტომაც გთხოვთ, რომ თქვენ გამოიწეროთ კიდე იმას გეტყვით, რომ გამოიწეროთ ჩემი არხი, დალაიქოთ და დააკომენტაროთ. და აუცილებლად დამიწერეთ კითხვები კომენტარებში, გინდათ წლოვანება იყოს, გინდა შეყვარებული ვყავს თუ არა, გინდა იყოს მაგალითად დედაჩემი მეჩხუბება თუ არა ხოლმე და რა ვიცი, სხვადასხვა კითხვები, რაც თქვენ მოგაფიქრდებათ. მოკლედ ეს მინდოდა სულ მეთქვა, ძალიან პატარა ვიდეო გამოვიდა, მაგრამ მაინც ნახეთ, რომ შემდეგ მოგეწონოთ მოკლედ და თან მოგეწონოთ, დალაიქოთ და კომენტარებიც დამიწეროთ არ დაგავიწყდეთ, გამოიწეროთ ჩემი არხი, დალაიქოთ და დააკომენტაროთ. ნახვამდის ჩემო მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.